საქართველოში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შეიქმნება კანონი ამის შესახებ ქვეყნის პარლამენტმა გასული წლის 12 ივლისს მიიღო. სოფლის მეურნეობის სამინისტროში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო შეიქმნა, რომელიც აღნიშნული გაერთიანებების შექმნაზე და მათ კოორდინაციაზე მუშაობს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჭიათურის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის ხელმძღვანელი დავით მოდებაძე განმარტავს, რომ კოოპერატივები ადგილობრივ პროდუქციის წარმოების განვითარების აპრობირებული მეთოდია. ძალა ერთობაშია. ეს არის კოოპერატივის ძირითადი მიზანი. ისეთი მცირემიწიანი რეგიონისთვის, როგორიც ჭიათურა, ზემო იმერეთი, ამის უფრო მეტი აუცილებლობაა, ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში. მისი უპირატესობა კიდევ ის არის, რომ აი ნებისმიერი შხამქიმიკატი, ნებისმიერი ხვნას პროცესი და ყველას აგროტექნიკური ღონიძიებები, რაც მიწასთან და არის დაკავშირებული და მოსავლიანობასთან, საბიტუმოფაში მოუწევთ შესყიდვამის და არა საცალო ბაზარზე. დავით მოდებაძის განცხადებით, კოოპერატივის შესაქმნელად საჭიროა რამოდენიმე მიწის მფლობელის გაერთიანება, რომელთაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს კოოპერატივების განვითარების სააგენტო სტატუსს მიანიჭებს. ისათვის რომ ჩამოყალიბდეს კოოპერატივი, უნდა გააჩნდეს მიწის ნაკვეთი. მიწის ნაკვეთი რომ გააჩნდეს, ამისათვის საბუთი საჯარო რეესტრიდან არის აუცილებელი და არა ის, რომ მიღება ჩაბარების აქტი. რაც თქო უნდა დაუმტკიცოთ ერთმანეთს, რომ სტატუსი უნდა მოიპოვოს მე, როდესაც შეიქმნება ეს ხალხი გაერთიანდება, ამოიგებს თავის საბუთებს და აქვს დაუშვათ 5 ჰექტარი მიწა და არის 30 კაცი, 30-ვე ხელში უჭირავს საჯარო რეესტრიდან დამოწმებული საბუთი. ეს მიდის სოფლის მეურნეობის კოოპერატივების სააგენტოში და იქ ღებულობენ სტატუსს, კოოპერატივის სტატუსს. კოოპერატივის სტატუსის მინიჭების შემდეგ მათ ექნებათ წესდება, შიდა წესდება კოოპერატივის, ძალიან დემოკრატიული წესდება, ყველა მეპაიეს ერთი ხმა აქვს, რამდენიმე წის ნაკვეთებს არ უნდა შევიდეს ხმის, ერთი უფლება აქვს. დავით მოდებაძე განმარტავს, რომ ფერმერთა გაერთიანების შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო დაადგენს მათთვის აუცილებელ საჭიროებებს და გარკვეულ სუბსიდირებას გაუწევს მათ. მისი განცხადებით მიმდინარეობს მუშაობა აგროსაფინანსო ბანკის შექმნაზე, რომელიც ფერმერთა გაერთიანებებისთვის სესხებს გასცემს. დაფინანსების რა წყაროები იქნება? აი ამ კოოპერატივებისათვის ბანკის ხსენებაზე ყველას ეშინია და ბუნებრივია, ბევრ რამეში ვეთანხმები. პირველი კომპონენტი რაღაც 5000 ლარამდე არის განვადება, ისიც 6 თვიანი, ეს აქ არ იმუშავა. მეორე კომპონენტია 100000 ლარამდე 8%-იანი წლიური, ესეც ცოტა გაუგებარი, აქ წელიწადში 8%-ს ვინ გადაიხდის, ან მეორე თვიდან გადასახადია. Ну გაუმჯობეს და შემდეგ 100000 ლარიდან 1 მილიონ ლარამდე. აქ მუშაობს, აქ არის კომპონენტი, რომელიც არის 10%-ით თანადაფინანსებით, 40% გრანტი და 50% 3%-იანი 7-წლიანი სესხი. სესხს გასცემს ბანკი. იქ ჩამონათვალში არის რამდენიმე ბანკი. დავით მოდებაძე აცხადებს, რომ კოოპერატივების შექმნა მიზნად სოფლის მეურნეობის აღორძინებას და სოფლებიდან მიგრაციის პროცესის შეჩერებას ისახავს. ინფორმაციისთვის ფერმერებს შეუძლიათ საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს მიმართონ.